შემოგევლეთ, შემოგევლეს მაყურებლებო, როგორ ხართ? დავბრუნდით ერთადერთ ავეჯის მოლში, საქართველოში. ეს არის თბილისი პავილიონი და ბადექონში გახვეულ ღვიძლის წვადივით პროექტის წარმოდგენია ოპარტი. ავეჯი მათთვის მის აბაზებს, მოდას და ხარისხს. დღეს ცოტა განსხვავებული გადაცემა მაქვს. ორი სტუმარი მყავს, ორი არტისტი, ცხელიძაღლის ორი პერსონაჟი. ესენი არიან ცხელიძაღლის პირველი სეზონის საუკეთესო ბოროტმოქმედი, საუკეთესო ვანო, საუკეთესო ფრაზა, აქვე გავაშლებინებ ყველაფერს. ბატონი ამირან ბუაც. ცხელიძაღლის ეპიზოდური როლების ფუძემდებელი, საუკეთესო გიტარისტი სერიალის, სერიალის საუკეთესო ფრაზა, მეც წამოვალ ფოტში. ბატონი თენგიზ პაპიძე. აპიჩ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მოწყალეთ, გამომფასეთ, მესტუმრეთ. დღეს მადლობა, რომ მოგვიწვიეთ და გაგახსენდით. აი, ჩვენ სერიალი აქტუალობას არ კარგავს, თქვენი პერსონაჟები აქტუალობას არ კარგავს, ჩვენ ეხლაც უყურეთ. მე სახში წუხელისაც უყურე, აი თქვენი სერია. ხო გარბოდნე, ხო ეს სერია უთ არის ეს სერია. ხო. ბატონი თენგიზ სერია. მაინტერესებს ან ცხელიძაღლი ისე თუ შეგიფასებიათ, როგორც ან არ ამსახიობებს, აი თქვენ რომ არ თამაშობდეთ და თავიდან ბოლომდე თუ გაქვთ სერიალი ნანახი. თქვენ რამოდენიმე სერიაში ხართ, ორში თუ არ ვწდები და თქვენ ერთ სეზონში. ეს მეორე, მესამე, მეოთხე სეზონი, მეხუთე სეზონი თუ გაქვთ და ნანახი რაღაც ნაწილი მაქვს ნანახი, მაგრამ თლიანობაში ძალიან დიდია, ხო? რამდენი სერია? 12 სერია თითო. რამოდენიმე სერია მაქვს ნანახი? აი ჟანრის დრო, აი როცა თამაშობს რაღაც, კაი გამოძიების რაღაცა ელემენტებია შიგნით და ეგენი მინახია კი. როცა დრო მქონია, მინახია და ეხლა ამისთვის ჩამჯდა რო არ და ვაიმე არ გამომჩეს ხვალ რა იქნება სერია ნახდა. თან ჩვენ პროფესიით მსახიობები ვართ, სხვა საქმეც გვაქვს, რაღაცა ხანიკა ვარ და რასაც მოვასწრებდით აი ამ განგზო მსახიობს არ უყვარს თავი, სადაც თვითონ თამაშობს. სხვათა შორის ხო, მე პირადად არ მეყვარს, როცა უყურებ ხოლმე ჩემი მას, ახ შეცდომა რაღაცა არიანო, ბევრს უყვარს თავისთავად უყურებს, მე არა ვარ ეგეთი, ეს ვერიდები ხოლმე რა. მე ჩემ თავს იმიტომ უყურებ, რომ რადაუშვი შეცდომა ვიზუალურად როგორი ვარ, გავარ იმას იმ პერსონაჟს თუ არა. ერთხელ რო ვნახავ, მერე მეორედ აღარ ვნახავ, ხო? თუ მომეწონება, ჰა, მერე უკვე პოპულარული გახდა, მეც გამიკვირდა, ხო? წავედი მერე და მესამე უყურე რა. ეხლა ჩემ თავს აბა ვის უნდა უყურე თუ კი. აა, ეგრეა. ძალიან დიდი ხანი გავიდა რა სერიალი, პირველად გავიდა ეთერში 2002-ში იყო, ხო, პრემიერა 1-ში. არა. 2001-ში. სამში უკვე იღებდნენ მეორე სეზონს და რევოლუციას ამ მოხდებოდ. სანამ მიშა მოვიდა და მანამდე დაიწყეს გადაღება, 2001-ში დაიწყო თუ არ ვცდები. აი პირველი სეზონები და ეგრე არის რა. თქვენ ხო ზუსტად მე ერთი ვიცი, რომ ბადრის ცხონებული ცოცხალი იყო პატარკაშვილი და ისაფინანსებდა ამ სერიალებს. ხო და მე მიშა იყო მაშინ, აღარ მახსოვს, ხო. აი იმედის ეთერში ძალიან ბევრი სერიალი გადიო და მაგ პერიოდში იყო ცხელიძაღლი, იყო ყავადალუდი, იყო 27 დრაკონი, მე რაღაც ტრის გემო, მაგრამ ყველაზე პოპულარული გახდა ცხელიძაღლი. ეხლაც რომ არ კარგავს ფაქტობრივად და აი პროექტი მაგ დაგეგმულია რაღაც და იმიტომ კი არა რომ მე მონაწილეობდე და ჩვენ თქვა ცხელიძაღში. ცხელიძაღლი რაღაცა წარმოადგენდა რა ეკრანზე და აი ამ სერიალებს რო უყურებ, არც უკვე აღარც უყურებ, იმიტომ რომ დავინახე ერთი რაღაც აღარ მიმიზიდა რა ეხლა. ეხლა შეიძლება ჩემი ბევრი კოლეგა ეხლა იმაში ჩემი ცოლის დაქალებიოთ, რომ არ შე ყველაფრის გადაღება, ყველაფრის გამოტანა ესე, რა ვიცი. მე ეგეთი გაგების კაცი. ჩემი ცოლის დაქალებიც ეგეთი სერიალია და თითქოს დღევანდელობას ასახავს.
машина ცხელიძაღელი ეხარს რო უკვე ეხლას და ესეთი რაღაცა რაც ხელძახში აი თქვენაირი სერიალები აღარ გასულა მე ეკრანს ცხელიძაღლე რო იყო ერთი გლენის ხორმი გახსოვთ კი სერიალი კი კი ახსოვს ვაჟა თამაშობდა ცხენებული გელაში ჩვენი ვაჟა ხო გელაშვილი იქ თამაშობდა და სხვათაშორის ეგ სერიალი იყო ძალიან პოპულარული ამერიკაში და რაღაცა პრიზიც მიიღო. მანდაც მონაწილეობ რაღაცა პატარა როლი მაქვს. უნდა გაგრძელებულიყო მე და რაღაცა მოხდა რაღაც. ცხელი ზაგრის ამბავშიც მოხდა მე რო აკრძალეს და რაღაცა მეოთხე სეზონი მე და მე პოლიტიკური სახე მიიღო. მაგრამ რა იყო მაინც ის თავარი წარმატების ფორმულა რაც მუღამი რაც ეხლაც პოპულარულს ხდის თქვენი აზრით ამ სერიალს ხო ეთქობა დამსახურება რეჟისორის დამსახურება ვინ სცენარი დაწერა დამსახურება მსახიობების ხო ხო თლიანობაში შეიქმნა კარგი მასალა მასალა კარგი იყო და და რო თანაც რო დაუკვირდები არა ჩემ თავზე და ჩვენზე არ ლაპარაკობ მაგრამ პროფესიონალი მსახიობები თამაშობდა სუ პროფესიონალები და საქმეს უდგებოდნენ როგორ იცი პროფესიონალობა ხო ეგეგრია ძალიან კარგი სახეები შექმნეს ძალიან კარგი სახეები და ალბათ პოპულარობაც მაქედან მოდის მე ამ სერიალის რო და ეს თეატრში წეს არ არის კარგი სპექტაკლი რა განაპირობებს კარგი რეჟისორა კარგი პიესა და კარგი მსახიობები აბა ეგ იყო ეგ არის როცა კარგი არტისტები დგანა სცენაზეა თუ კინოშია უკვე ძალაუნებურად პროფესიონალები მსახიობები სწორად იყო პერსონაჟი მორგებული აი აღებული აი თუნდაც ეპიზოდური როლებიც პერსონაჟები იქ ისეთი აი თითო თითო წუთიო ჩანს ისეთი ხალხია რომ აი ის თითო წუთითაც გამახსოვრებ თითო სერი რა გოგიას პერსონაჟი ბიჭო ორი სიტყვა ქონდა თეატრში ორი სიტყვა ქონდა ჟორა შავგოლიძეს კორნეონის ქორწინებაში მეორე მოქმედებიდან იწყებდა და ორი სამი სიტყვა ქონდა თელი სპექტაკლი იყო ყველა ელოდებოდა ჟორას შემოსვლას ისეთი იყო აქტიორულად მსახიობურად ეგრია არტისტი მერე თუ ცოტა პატარა ნიჭი გაქვს და ტვინი გაქვს შეთონაც შეაზავებ იმ პიესაში უნდა გამდიდრო რა ხო და მაგას დიდო სტატები იყვნენ ჟორა შავგულზე რა ვიცი ხო ორი სამი ზოგს ახლა როლი აქვს თავიდან ბოლომდე იწყება მაგრამ არა საინტერესოა ხო აი ორ სიტყვაში არის ჩანს ნიჭიერებას და პლასტიკას და ყველაფერი ალბათ ესე მოხდა ცხელზაღშიც რომ სცენარი საინტერესო იყო რეჟისორები კარგი ბიჭები იყვნენ ძალიან ცხონებული ერეკლე ბადურაშვილი ძალიან ნიჭიერი ბიჭი იყო ზაზა ურუშაძე ზაზას დიდი ორივე გარდაიცვალა ჰა ორივე გარდაიცვალა ხო ორივე ახალგაზრდა ბიჭები წავიდნენ ზაზა იყო რაც შემოქმედებითად რო შეეძოთ ბევრი რაღაცა გააკეთებინათ მაგას მაგრამ საუბედუროდ რამდენ საქმეს გააკეთებდა ხო რამდენ საქმეს გააკეთებდა კიდე ერთის და მეორე როგორ აი ამაში მწდება გული რომ ახალგაზრდები იყვნენ და აი წავიდნენ თავიანთ ზენიტში რო იყვნენ აი ერეკლე მაგალითად აი ხო მუშაობდე ჩვენ ერეკლესთან ახლა სერიალებში მაშ სულ გიშვებდა რომ აი როგორც კიდე ისე ხო არ აგბოჭავდა კიდე ძირითადად ყველა მსახიობი საუბრობს ზაზაზე ესე ძირითადად ერეკლეზე არის ხო ზაზა მუშაობდა ჩემთან ზაზა მუშაობდა ჩემთან ერეკლე მაინტერესებს როგორი იყო ძალიან კარგები იყვნენ ორივე ზაზას და ერეკლეს, ესე იგი, რა ვიცი, როგორ გითხრა, ძალიან ნიჭიერი ბიჭები იყვნენ თუ. მაგანაც განაპირობა ცხელი ზაღლის წარმატებამ, რომ ნიჭიერულად მოფიქრებული ჰქონდათ ყოველი მიზანსცენა და ყოველი სერიალი. ეხლა ისეთი გადაცემას აკეთებ თქვენ ამ ცხელ ზაღლზე, ხო? ნუ მე მგონი დაიწება ისე მაგის ჩვენება რა
რაღაც ტელევიზია ჩვენება? ჩვენება თავიდან რო იმ განმეორებით რამოდენჯერ გაუშვეს კი? არა, გაუშვეს ხო, იყო გასო. სილკსა გაშვების უფლება, სილკსა გაშვების უფლება ناقიდი და რამოდენმე წლის წინ 2-3 წლის წინ გაუშვეს თავიდან და იყო ეს გაუშვეს. გაუშვეს ერთი ორჯერ იყო კი თავიდან ბოლოს. თან გინდა რაღაცა პატარა გადავიღოთ მერე და მერე თუ იქნება საშუალება, მე გამოჩდება რაღაცას უკვე გასაცემაში ვიძახი და ყველა სახიობს ეკითხები რამდენად შეიძლება გამოვიდეს ეხლა ეს ყველაფერი. ნუ აი მე 6 სეზონით უნდა ცხელი ზაღლის გაკეთება. და ამის გაგრძელება? გაგრძელება ხო რაღაცა 20 წლის შემდეგ, აი ლექსო ამერიკიდან ჩამოძული რაღაცა სხვა სტილზე. მე არ გავწერებული ჟანრი. ეს ეკო დარი. რატო იქის შეიძლება? შენ მტარი ხარ ხო? ფოტში 6 კაც და 5 კაც ხრილავენ იქ. ერთ-ერთი გადარჩა რა პრობლემა, მალავდნენ რომ ეხლა მოწმე იყო. იქ სცენა მე რო კლავე ხო? ცხონებული დოიჯა ჩვენთან იყო მაშინ აი კი აი კეიპის დროს. რა კარგად თამაშობდა თო? ну просто гиждебоди ра имисус ара профессионал генацария канаყველაფერი საჭმელათაა მოდან მაგრამ ხო ისეთი კარგი ეპიზოდი ქონდა და ეს ზურას ხო და დაიჯაში ზაზა მითხრა მოდი რა ისე გავაკეთო თუ რო რაღაც აი აირიოს ვაქო ყველაფერიო რა რო შემოვლენო და დაგცხრილავენო და შენ ეს გააკეთე შენ ეს გააკეთე შენ ძირს დავარ მე რა გავაკეთო მე ვთხარდა რაც გინდა. აი პროსტა მითხრა რაც გინდა და ზედ მაგიდას გადავეუფლე. კი მაგსოს. მაგსოს. როგორ მაგსოს და აი რა იქ ნამცხვარიც იყო, ნამცხვრეული და ცხვირი ჩაყარი და მაინდავას როდის დაიძახებს ეხლა? სამარჩა. შენ ნამცხვარში ჩაყავი არა? აი ეგრევე. კიდევ კაი ნამცხვარი რო იყო. ო რამწვადები და რაღდი პურბარილი გააკეთეს. თქვენი სიკვდილის სცენაც მაინტერესებს. აი ხა ჩემი სიკვდილის სცენა. ლილოს ხარხარა. მართლა არ ვიცოდი. მაგდენი კაცი მე მგონი არც ეს სერიალში არ გვქნება რამდენი წუთში ხდება. აი ესე იგი შეთხემაზე ზიხარო. და მართლა პურები არაფერი და. სხვადასხვა იგივე ხალხი კლავს ვინც თქვენ კლავს ხო? ხო. კი. მე მგონი მართლა ესეთი იგივე ხალხი. მოსკოვიდან მირეკავენ, მოსკოვიდან. ჩვენ მეგობრები საქმე კონდათ რაღაცა და ბიჭო ავთეკითო თილითო და ქართულ არხზე გვაქო ტელევიზორიო. სათა პახმელია სულ თუ რაღაცა და ჩავთეთო და აჩვენებენ ამ ცხელ ზახს მაგრამ ამათვა რა იციო რომ სერიალი გადის არის როგორ ჯისისის მასშია გავბივა და უკან ავტომატებით გონდებენ ნესურიან თო და მე აა ბიჭო ამერანას ბრიდა მე თუ ამისდენ გაგიზე დარეკეს მე ბიჭო ამერანი ხო ცოცხალია აი ხა ტელევიზორში ნახეთო რომ მოძნებენო მე ცრაზბიო და კლავერო ჟანრის და ტელეკეს ჟანრის და კლავე და არ მინდოდა რა სხვადასხვა ეგ ისტორია მოყვა გივი აქ ჩვენთან რო იყო და არ უნდა იდო და კოჩო რაცა ვეხუმრეო და კიდე გარბი ვარ ეს როლეთ კიდე არაკვდები არაკვდები არ მინდოდათ ხო სიკვდილი ხო აა რამდენი რამის გახსენება შეიძლება? გაიგე ჩემ პატარა ეპიზოდში ხო, იმდენი რამის გახსენება შემიძლია ახლა. აი ნიუანსები ხო, აი გადაღების და თელი ამბავი. იქ საკანი არის ძალიან კარგად წავდი. საკანი საკანში ხო, ხოში ვარ კაფეზეში ხო. კამერაში. ნახდი და რო შევედი ჩიგნი, აქ უნდა იყვეთო. აა დღეს აქ უნდა იცხოვროთო და რო შევხედე წარწერები ნავდი რაღაცები მინიშნები ეგ ერეკლეს არაა ხო გადაღებული ერეკლეს ზაზამ გადაიღო ეგა ზაზამ გადაიღო ხო მე მგონი ერეკლე გარდაცვლილი იყო უკვე არო ახსოვს თუ რაღაცა ნუ არა არა ერეკლე ცოტა ხნის წინ გარდაიცვალა არა ეგ ვიცი კაცო მე ანაშვიდებს არა ხო ამომივარდა თავი და ისე მართლა ეგეთი მარტივი იყო ბატონო თენგის ციხიდან გაქცევა მაშინ ეს გაქცევის სცენა გადავიდეთ ავლაბარში. სადა იცი რა ადგილი ეგ? ავლაბარში გადავიდეთ. ადრესა სამხედრო ნაწილი იყო რუსების და მიტოვებული შენობა იყო რა. ეს კედელზე რა და კედელზე რომ გადმოვდივართ რა.
და მაში ფორმაში ვიყავი, გამიგე, მინდოდა რომ აი სუ დავფრინა, აღდიოდი, გადავხტებოდი, გადმოხტებოდი, მე ამდენჯერ გადავიღეთ იცი ეგ ეპიზოდი. ზაზა მე უნდა არ გინდა რა ეგრე რა. შენი სპორტული ამბები ანუ ნაჯდომი ხარ, შენ ძიხარ, სიარულიცა კი აღარ შეგიძლიო. როგორ მე ვყარი აბარო, აბი ხო უნდა გადმოვიდია რა. ერთჯერ, ორჯერ და მესამეთ, ხო, აი, კაი დატოვეთ ეგაო და სირბილით რომ მორბივოთ. ერთი ეპიზოდი ქონდა. წამოვდე ბიჭო რაღაცას ფეხი. დაწო ეგ არ დატოვეთ, მე ვთქარი, ყველაზე ნაღდი ეგ იყო. კინაღა ხო, ხო, წამოვდე ფეხი და 1-3 კოტრიალი გავაკეთე. ეგ გადაიღეს მე ეგ. მიდიოდა გადაღება, მაგრამ არ დატოვა ეს. ხო, ეგ სცენა არ არის. ხო, არ დატოვა, იმიტომ რომ რა ვიცი ახლა. და მე პირდაპირ მანქანაში ვხდები და მოვდივართ რა. არა, ის არის ძალიან მაგარი სიუჟეტი იქნება. ორი კაცი გამოდის იქ, ერთი კაცი რო არის იქ, იარაღი გააეკარებიო იქ და დაცვა ერთი ადამიანია და მე ისას. და ის ვისაც გიტარას თავში ურტყავ. რო ნაღდა სცენა მაინტერესებს. ნაღდა თუ ურტყა. ჯერ მაღაზე ვისპორეთ, გამიგე, რატო უნდა დავარტყა? კი, არა, უნდა დავარტყა. სხვანაირად არ გამ უნდა გავთიშოთ და შე არაფერი გაქვს, სხვა იარაღი გორბიხარ, გიტარით, გიტარიანა გინდა რომ გაყვი ამათ, ხო? ხო და მოარტყა. უნდა დაარტყაო და მოდი მე ვთქარი, ცოდუა, თან ის პიროვნება თვითონ. მანდ მუშაობდა. აა, მსახიობი არ არის? მსახიობი არ არის. მან მუშაობდა და შე რა გინდაო მე დამარტყიო მე მეუბნო როგორ გაგიმეტო მე ვთქვა რაღაც არ გეკი შე და მაგას უძლებ ხო მეო მიკი რა დამარტყი რაც გინდა კემიო ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობაში მე ოფიცერს თამაშობ გიორგი შენგელაიას ფილმს ხო და გია ფერაზე თამაშობს იქ ერთ-ერთ როლს ხო და ეს ჟანდარმერია რო იწერს, მე იქავარ ჟანდარმს თამაშობ რა. და ერთ-ერთი სცენა რო უნდა ჩავაზილო წიხლი. ფერაცე საწყალს. ხო და გიორგი ხა დგას აპარატთან და ადა კიდე ისე. ხო და რო ვიგებთ, კია ჩუბათ მეორება. ამო, არ გამიმეტო რა, არ გამიმეტო და ბიჭო, მეწოდება რა, ბაკაციანთან. გიორგი გამიყვანა გვერდზე. ერთ წუთი შეშვენებო გამოაცხადა. გამიყვანა გიორგი გვერდზე. აი ვინც ახლა ფერაძეს არ დაარტყას რა. იმის დედა, ის ე ვიფიქრე დედა ჩვენ ფერაძე. რომ რეკე ფერაძე, აი მე მომკლა ამის. აი კარგიო გიორგი რო დავთავდე გადაგა. აი ნახდი ჩაზე. აი ეს უთხავო ეგრე არა. ჩავა. ხედავ შენ ეს კადრები თურმე მართლა ეგრე ვიდეო. ჟანრიმაც იქ ათამაძეს ისე შემოვარტყიოს. არ იცოდეთ ეგ დარტყმის კადრები და ეს ბუნებრივი რომ გამოვიდეს ალბათ მართლა არა მერე მოვიგონეთ რა რომ მართლა არ გინდა მე ვთქარი ასე იმათ ვერ დავარტყა ხო უნდა დაარტყა რა ისე როგორ ითიშება მაშინ თქო და უკანა ნაწილი მოგხსენით გიტარას და გუბკა ჩავდევით შიგნით გამიგო ხო ისა რაღაც გუბკა სკელი გუბკა ჩავდევით და იმით ურტყავ რა იმას არ ვაჩენ უკანა მხარეს მოვდივარ და ეგრევებ ხელს თავი ამოყო კარგია მე თავი ხო და აი ამ ცხელ ზარში რომ დამეძახა ერეკლე ამერან ესე მინდაო იყო ჩემ ფილმშიო მე ვთქარი ძალიან კარგი კაც მაგას საჯობია და შენო ითამაშებ გამომძებესო გურაფერცხალავა თამაშობს მე რა იმას ა გენოშავდიას როლი უნდა გეთამაშა ხო აი შენ იქნები გამომძებელიო ნუ კაი მე ვთქარი რეჟისორი შენახა მე რა სცენარს არ მქონდა საკითხული წესიერად ხო და გამომძებელი უნდა ყოფილიყავი მე მე გავით 1-2 დღე სანამ გადაღება დაიწყებოდა და არა გადავიფიქრე შე უნდა იყო ისო ბანო გეჩეს მაფიოზა უნდა იყო ხო და კაი კაც მე ვთქარი კიდე იქაც ვიქნები, იქაც ვიქნები. ხოდა ესე მოხდა მე იმ როლზე ჩები აყვანა, თორე ისე იქ შავდია, შავდი საინტერესოა, ბატონ გენო შავდიას ერთ-ერთი. აა გურამფირცხალავას ის სწორად არის ძალიან, ანუ გეჯაძეს რა სწორი პერსონაჟია ის თქვენი პერსონაჟი. ძალიან სწორია რა. ჰა? ძალიან სწორი პერსონაჟია იმ სახიობის და პერსონაჟისა ძალიან. აი ეგრე ახლა
მე ძალიან მომწონს. ჩემი საყვარელი გოროთ მოქმედია ვარ. გიგა როთქფაიძე იყო მაგაში გენიოს რეჟისორი, რომ ზუსტად აჯენდა ვი აი ვინ რომელ როლზე დაენიშნა მსახიობი. და ეს ამის ნიჭი ქონდა კოტე მარჯანიშვილს, როგორც ეძახიან რა, ანუ უშანგე ჩხეიძე რო აირჩია ურელა კოსტაში. მე ისეთი რეჟისორიც მინახია და შენს. მე ისეთი რეჟისორიც მინახია და სხვათაშორის შენს. რომ ნიჭი ქონდა იმის რომ არ დაგაკავებდა რა. აა არ დაგაკავებდა ხო. ნიჭი ქონდა იმის. არ დაგაკავე მოკალი და არი უნდა რა. ჩარჩიძები რა დაანები. ეს სერიალიდან რამე გამორჩეული ეპიზოდი ხო არ გაქვთ თქვენ? აი რა თქვენი შესაძლებლობა? გამორჩეული ერთი სცენა. აი ესეთი სცენა. აი სუფრას რო ვაწყობ ჩერთან სახში. აქვე გავაშლებინო ოფისში. ოფისში ხო, ოფისში. ხო და მერე ისე იმოქმედა რო იქ ვეუნები რო აი ესე რო ყვირეს რო დავიწყებ და ხმამაღლა საუბარ შემოხვალ და ქალიან კაციანად ჩემ ყვირილზე შემოყარე ეგრევე. ბიჭებს გადავურეთ ახლა სასწაულზე. აფონტეს ოდე სუფრაზე არ მოიყვანა პირდაპირ ბიჭო. ჩემი ყვირილის ხმაზე შემოყარე გესმის? წადი ახლა მიხედე სუფრაზე. როგორ დაგეგოთ აბიჭვარო შენ? ბიჭო, წავედ ახლა ამ ეპიზოდის გადაღება და იმის შევასხი. შამპანურის. ჩიქა, არის შამპანური იყო თუ რა იყო, ნუ, ცოტა. ხო და მერე ისე მოხდა, რომ ეს სცენა რომ შევასხი მას და ამდროს შემოდიან ესენიც. და მე კადრიდან გამოვედი, გაიგე? მე აღარ ჩამარ ახლა და მიუშვეს. აი ისე ცუდად გავხდი. რომ ესენი რომ დაიღუპნენ რა რაღაცა და ხო გივიცითგა ჩემთან და გივიმეთქი ბიჭო რა ცუდათი მოქმედა აი და ხალხი როგორ კლავენ ერთმანეთს მეთქე ვა ხამოჯან ეს რა მითხარი უნდა შევიტანო ეგო ჩემ წიგშიო რომ ხო და ცუდად გავხდითო აი ხო ვიცოდი რომ სცენა და მაგრამ ისე მოქმედა იმათი სროლა ესე და ძიმე სცენა ხო შემოდა და ახალგაზრდა გოგოებს და ძიმე სცენა ხო რა ძიმე სცენა ეგეც და იმოქმედა ჩემზე რა მაინც თემურა და გივია კაკრა შენთან იყვნენ სალაპარაკო ჰა თემურა და გივია კაკრა შენთან იყვნენ მოსულებიო ფილჯიმი ხო რა ქვია იმ პერსონაჟს სხვა რა ვიცი აი ფილფანი ფილფანი სხვა ისეთი ამე სადაც თქვენ არ ხართ თქვენ არ თამაშობთ რამე სერიალიდან ისეთი სადაც მე არა ვარ ხო ეპიზოდი რამე? ხო რამე ესეთი სცენა რაც შეიძლება დაგამახსოვრდათ. აბერ დაამახსოვრდა ის რომ ის პოლიცია რომ მომდევს და მესვრიან საბურთალოზე გადაღებული ადრე ის იყო მათ ტეცი ხო გათბობის იმ გათბობის ის რო იყო და ესე მიგდებული ქარხანა. აი ეგ ლილოს ქარხანაში არ არის გადაღებული? ლილოს ქარხანაში არ არის გადაღებული? ექსენა. არა, იქ არის საბურთალოზე. აა. საბურთალოზე დაანგრეული ტეცი იყო და მწერი იყო და მაინც მას მომთხარი ავტორში ნუ მაგდებ შეჩე. ერეკლეს როლები წამო ასფალტზე დავეცები სადა აი ამ ტრესში ავტორი იყო, იცი რაღაც საზღროა რა. რომ დავეცი მაინც ესე მქონდა მეთქი წერი არ შემოვიდეს. აუ ეგ ძალიან მაგარია. მე ის მიყვარს გივის შეცხადება მიყვარს. არასო, ალო. არასო, ვარო. უია რა თქვა. მე კიდე გამზადებული ვარ, მიხარია ბიჭო, თან მითხრეს რომ ფოლში უნდა გადავიღოთ ის სცენა. რომ ჩაგხოცავენ. გამიგე. კომენდივარ და რა მანქანა. ფოლში წაიყოლეს. ფოლში უნდა წავიდეთო. აუ რა გამისწორდა და ერთი კვირა ვიქნებითო რა. ერთი კვირა ვიქნებითო და დროს გავატარებ თან ახლობლებსო. ფოტში. ან თქვენს გიყვართ ფოტი როგორც პერსონაჟი? ხო, და ფოტში უნდა გადაგვიღო წესით. ხო და რა რაღაცა როდის ერთ კვირაში მივდივართ, გამზადდება ყველაფერი და მანქანით მივდივართ. ერთი კვირა გავიდა, ორი კვირა გავიდა, სამი კვირა გავიდა. აღარ მეძახიანო, ეთქობა გადაიფიქრეს.
მე დამიძახის და მოვედი წავედით გადაღებაზე. რა სცენას ვიდებთ? მე ვთქარი, სადა. აი ესე ეკრო კლავი. მე ფოტი არ უნდა წავედი. რა ფოტი? რა ფოტი? ვინ გაფინანსებს? არა, ძნელია, არ შვება ისე. შენი ფიქრი ხა დაფრელ კეფალებს შევჭა? ხოდა, მე ნახე როგორ გააკეთეს. ვითომ ფოტია? ვითომ ფოტია და თბილისის ზღვა. ფონზე ჩანს რა. თბილისი ზღვა და ეს ჩეჩმა რომელიც გამოტეხეს და გივირო გაგას ლისის თვალსაც გადაიღებს. ძინარა თავდასხმის მომენტში გურამზიარია ფსანდა. ჩქარა ჩეჩმაო, ჩქარა ჩეჩმა. ჩადარი მეს ჩქარა ჩეჩმაო და მივლენ გააღებენ კარებს და უკანა მხარი აღარეული კიდე გაიპარატო. რა კარგად იყო იცი ჩაფიქრებული. აუ კი ძალიან კარგი. ძალიან მაგარი. თან ეგრე მთავრდება რომ ხოვრების ტუალეტია რა. მზე ჩადის და დაანგრეული ვინა მზე შემოდის და ტუალეტში შემოდის ანათებს მზე. რა ჩანს ნუ და თვილი ძო ისე კარგად დააფრეს. ძალიან კარგი. მერიტყოდი რომ იმაში არა ვარ რა ქვია. ხო. თან კეფალიო რა მეტელი იქ უნდა შეჭო. ნავი ნავი ბადე ხო ნუ ფოთის ცერაკა. ისე რომ არა ქარხნის სცენა სადაც თქვენ პერსონაჟს ყავენ, რომ არა ეს ფოთის ჩაც სცენა. თქვენი პერსონაჟები როგორ განვითარდებოდა? აი გას იზამდა გოგია მაგათ. ან ვანო გეჯაძე როგორ რას გააკეთებდა? ხო, ნუ რასაკვირველია. თქვენი აზრით. ხელი შეწყობა იყო. როარ მომკვდარიყავი? ხო, როარ მომკვდარიყავი. როარ მომკვდარიყავით? როარ მომკვდარიყავი, გივი ჩემი ხელთ მოკვდებოდა. რო არ მომკვდარიყავი ახლა მე მაგას გადავული. მე გავაგრძელებდი ისე ციხეში მომხვდებოდი ხო? ვინ გამიშვებდა რო არ ისე თავისუფალ ცხოვრებაზე და მე ოცნებობდი ჩემო ოჯახს და ჩემი შვილის ნახვა მინდოდა და ხელი ამ მე ვიყავი უბრალო კაცი. არა, მე ერეკლე მითხრა. მაგარია მე თქვენ გოგის პერსონაჟი. ერეკლე მითხრა, ერეკლე რო ვიცი რაღაცა მაინც ადრე მოგვივიდაო შენი სიკვდილის სცენა, იმიტომ რომ ის კიდე შეიძლებაო გარმავება და ასე მე მივდევ იმას ჩემალ მონიავა ცხონებულს იქ თავს ეკლავს მე იქ მანქანაში რომ მივდები. მეორედ გააცოცხლეს მე ეტო. ეს როგორ არის მე? ხო, მეორედ გააცოცხლეს. ჩემ დანახვაზე თავს ეკლავს, კაცი კვდება და მე ვითომ ის არის ყო ოფიციალი ოფიციალი ესეც ცოტა ნუ ახლა ეგრე გაამა ეგეც ცოტა იაღლეშია ჩვენში დაცს რა არადა არადა კაი სცენები აქ იცი ცხონებულს რა ძალიან მე ძალიან მომწონდა ეს ონგერის პერსონაჟი მე კიდე სხვანაირად იმ პერსონაჟზე უკეთესი არის და ბოლომდე მიდის მთელი ორი სეზონია თორე და აკრძალო სეზონშიც არის მე ეს ონგერის პერსონაჟი ონგერ გაგაურიც შემანონიოს პერსონაჟი აა ეგრე რა რომ გავაგზავნოთ რა ვანო გეჯაძეს უკვე პისალი ყავდეს რა მოხდა ძალიან პოპულარული არის თქვენი სიმღერა აი საგანში რასაც ღერი ხართ ეგ და ცალკე არის კიდე რაღაცა პატარა კლიპივით ჩაწერილი იქაც ბატონი ის არის დავით ვალიშვილია კიდე მსახიობები რა ხართ კია ჯაფარიძე ბატონ ვალიშვილი ეგ სერიალამდე მოხდა თუ სერიალამდე სერიალის შემდეგ სერიალის შემდეგ არის გადაღებული ხო ერთი იმას შენ სადარიან ჩემი მეგობრებიო? არა, არა. გადამიკეტეს ციხის კარები. ციხის სერენა დაქვია რა. და ზვიადი ყავდა კაირეისორი იყო და ჩემი ახლობელი გახდა ჩემი დეიდაშვილის შვილი ითხოვა ცოლად. და კარგად ცხოვრობდნენ, გარდაცვლილი ეხლა და ის იღებდა ხოლმე რაღაც ჩემ სიმღერებზე კლიპებს რა. რაღაც მოეწონებოდა რა და დავაი გადაღება. ეს თქვენი სიმღერაა. ეს ჩემი სიმღერაა. და ამ სიმღერის ისტორიას მოგიყვები. მო მოგიყვებით კი. ეს გავაკეთე ისე. მრჯავრდებულები მრჯავრდებულის პატარა წიგნი გამოუშვა რუსთავის კოლონიამ რა. ვინც იყო ვისაც რაღაცის გახსენება შეეძლო მოთხრობები და ამ დროს იდგმებოდა ექვსი შინაბერა და ერთი მამაკაცი ქალების კოლონიაში და გივის უნდა ეთამაშა ბერიკას ის როლ გამიგე სადაც თამაშობდა მაგრამ ქალები არიან მჟავრდებულები და მოცებ გააკეთეს ეს ყველაფერი იკეთეთ და გრიბოედოვის თეატრი არის ჩვენებათო მე გავგიჟდი რა როგორი იქნება თქო და ამდენი წავედი ახლა გივი როგორ თამაშ დადიოდა რეპეტიციაზე გივი მიდიოდა ისეთ ამბებს ყვებოდა ხო
მივედი გადატენილი დარბაზი და შესასვლელში არის ციგნებს ყიდიან რა. ჟავრდებული ციგნები და ერთი ციგნი მეც ვიყიდე, ახლა იმ წუთში ვარ წავიკითხავდი და იყოს როდა. უყურე მე თელე ამბავი. მე სახლში რომ წამოვიღე ეს ციგნი, ვათვალიერებდი და ეს ლექსი ნახე. ჩომახიძე არის ჟავრდებული მაშინ ყოფილი. ქუთაისელი ჩომახიძე. ნამდვილი. ნამდვილი ხო რომელსაც აწევს ეს ლექსი დაწერილი. და ჩემთვის ვიღინებდი რაღაცა იქეთ და რაღაცა კარგად წავიდა რა. მე ზვიადი რო გავახსენე. იმან მითხრა, მოდი ჩავწეროთ და ვაჟა დურგლიშვილმა ჩამიწერა ერთი დისკი, ჩემი სიმღერების 19 სიმღერა. იქ თოვლიანი მთები ჯედის თელი ამბავეს. ჩემი პირველი პოპულარული სიმღერა თუ არის ეს სიყრმის მეგობრებზე რომელიც ეს თოვლიანი მთები. თოვლიანი მეგობრები. ხო და მე ეს რა ქვია თვითონ აი ეს ნაწარმოებად აი ეს ვაქციეთ მე არა გაჩერებული ვიყავი, არაფერი არ ყოფილი ამის თაობაზე და ზაზა მითხრა რომ დამეგარა ზაზა რა ვაკეში გვალბახთან იქ რაღაცა გადაღება ქონდა. მივედი იქ და მითხრა რომ აი ესეთი როლი ისმინდა გავაგრძელო აი ციხის სე ამბავი და ესეთი რამე გვექნებაო და შენ რო იყვიო აზერზეო რო რა ესე უნდა ითამაშო და ეს და ტექსტი მომცა და ყველაფერი იმ წუთში ვთქარი ზაზა მე ვთქარი ერთი კაი სიმღერა მაქვს ქურდებზე მე ვთქარი გინდა განახო თქო და მან ნახეო და სად არის ა მე ვთქარი ახლა წავედი სახში მოვიტანე გიტარა დაუძახე ზაზას მაგათთან ვერ ვიმღერებ, მე ვთქარი მსახიობები და მაყურებელი არ მინდა, გეხვეწები არა მე ვთქარი. მარტო. აბა რა საწაგიყვანო ახლა. მანქანაში დავიდე თქო და დავჯექით მანქანაში. მე უკან ვიჯექი თვითონ წინიც და სარკე ესე გააკეთა და მიყურებს. და დავიწყე ამ სიმღერის ბღერა. ჩინგარი ხარო რა, აი მომწონსო და ეგ იყო აი ესე დაიბადა იდეა ამ სიმღერის რო შეგვეტანა და გივისი ხარულიძემ და კახა ბაკურაძე ვინც თამაშობს იქ. ერთად ხო ვართ საკანში სამ. გივი მეს არ იცოდა. მე ისე გავიარე რეპეტიცია ჩემთვის. მე ტექსტი რომ აქვს, ტექსტს მივაყოლო უნდა ესა და მე გიტარა ყველა რო გიდერს ხო არის. დაუკარი რაღაცა. უკრავ ხო? და გივი მოусმინა მაშინ პირველად. წამოწოლილი რო მეორეზე. ტექსს რაყო. ნამდა ჩენია ხო? იქ დაუმატა თვითონ. მაიცათო, ნაღდა ჩვენი ეს. ჩემი აბა, ჩემი აბა. ეს ჩემია. ხო და ისე გაუსწორდა და მე გიჟდებოდი ამ სიმღერას მაგარია თენგო. ანუ თენგის. რამდენჯერაც თქვენთვის უთქვიათ სუფრაზე ის სიმღერა გვიმღერეთ. ის სერიაში რომ ვერიხართ, იმდენჯერ გაგიმარჯოთ და იქნება ჩვენს სიმღერათ. და ისე შეჯოთ. შემოგეშალოთ. აბა თენგის. არ შეგვარცხვენ. ბედმა მარგუნა შავი სიმღერა დღის ნათელს ჩემთვის არასალია ბედნიერება რომ გავიდნე შენ არ აღერჩი ჩემი ბრა გადამიკეტეს რკინის კარები ჩემ ზანებებას ასე ელია შენ არ გიწყრები მაგრამ ძვირფასო რომ მომიგონო განაგენე გადამიკეტეს რკინის კარები ჩემ ზანებებას ასე ელია შენ არ გიწყრები მაგრამ ძვირფასო რომ მომიგონო განაგენე ცეცივ საგანში ცისკრის ამოსვლას შევებგებები შენზე ფიქრები მეც მომიგონე ვუმალე დროცა მომა და ჩვენ სულ მუდამ ერთად ვიქნები გადამიკეტეს რკინის კარები
ჩემს დანებებას ასე ელია შენ არ გიწრები მაგრამ ძვირფას რომ მომიგონო განაძენება გადამიკეთე სერკინის კარები ჩემს დანებებას ასე ელია შენ არ გიწრები მაგრამ ძვირფასო რაღაცელია ორი, მაგრამ აიც უფრო უფრო ცოცხალია. მაგას ვერ გაიგებს ნახევარტფილს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედით, მე სტუმრებ, გაიხსენეთ სერიალი. დიდი მადლობა პორმარელისთვის. ამბები. აბა ტეკილა მინდოდა ნამეხუდრები და მოდი. ტეკილა. ტეკილა სულ თქვენი და. მაინც ის ბოლოს. მაგრამ შემიძლია ისა რა ქვია. ეხლა რომ მომეც შენ ტელეფონი რა? კი ბატონო, ჩაიწერეთ ჩემი ტელეფონი. თუ არ დამზარდი. არა, არა. ბეჭო, აპესთან და რამე რო წამოხსდეს. სხვადკა. კარგი, მოკლედ დიდი მადლობა, შემოგევლეს ეპიზოდი, ამით დასრულებულია. გამოგვიწერეთ, დაგვალაიქეთ, დაგვაფოლოვეთ, ეს ერთი და იგივე არის ბოლორის უფრო მოკლედ. ყველაფერი, კაი ცხელი ძალს ვანვითარებთ, ჩვენ გადაცემას ვანვითარებთ, ნესვი ვითარდება. აბა, კარგად იყავით, ჩვენი სტუმრები იყვნენ ამინან ბუაძე და ენგის პაპიძე.